ჩემი ისტორია მხატვრობით იწყება. პატარაობიდან ვხატავ და ყოველთვის მქონდა სურვილი ჩემი პროფესია და გატაცება ერთმანეთთან დამეკავშირებინა. ბატონ კახასთან პირველი შეხვედრის დროს სტომატოლოგია ჩემთვის სრულიად უცხო რამ იყო. თუმცა მან ზუსტად დაინახა ის კავშირი, რაც სტომატოლოგიასა და მხატვრობას შორის არსებობდა და დამეხმარა ამ გზის აღმოჩენაში. დღეს 7 წლის შემდეგ უკვე როგორც კერამიკოსი სრულიად ვახდენ ჩემი უნარების რეალიზებას. ვზრუნავ იმაზე, რომ თითოეული ღიმილი იყოს განსაკუთრებული, ინდივიდუალური და ხელოვნების ნიმუშივით შექმნილი. ექიმებთან ერთად განვიხილავთ და ვარჩევთ სრულიად ინდივიდუალურ ფორმებსა და ფერებს, რაშიც გვეხმარება გერმანული და იაპონური მასალები. ჩვენ გერმანული კომპანია ვიტას წარმომადგენლები ვართ და გვაქვს წვდომა უახლოეს ინფორმაციებზე. როგორც მხატვარს, ჩემი მიზანი ყოველთვის იყო რაღაც ახლის შექმნა, ჩემი ფიქრების კოტილოზე გადმოტანა. ახლა კი ჩემ ცოდნასა და გამოცდილებას ვიყენებ იმისთვის, რომ შევქმნა ლამაზი და თავდაჯერებული ღიმილები. სადაც გიმტკიცებენ, რომ შეგიძლია, იქ სხვანაირად იზრდები.